ахонь моцымолуго кто до схвана ри сценарий еги сахаверо бурти афринда магла та мифренос бонебрувия магла гаргоул идро гавит мас шамденц рац ис мицис зеда пиридан афринда та бонебрувия ман мияхтия гаргоул си маглс моды давагегმელოთ эс чуен захаеро бурти мицис зеда пирзе та айес манзили агнушот хашит та чуен დავდგეთ ай ამ გეგმულიდან დაახლოებით 500 მეტრში та моды შევხოთ როგორ мифრინავს ჩვენ საჰაერო ბურთი. ბონობრია ჩვენს მზერას აქვს მიმართულება და ვუყურებთ ამ საჰაერო ბურთს, ანუ ჩვენი მზერის მიმართულება არის დაახლოებით ესეთი. ცოტა ზევით გადავაკეთინება ესე. და ბონობრივი აი ამ მზერის მიმართულება ადგენს გარკვეულ კუთხეს მიწის საფრეთთან და მოდი ეს კუთხე აღნიშნოთ αთი, რომელიც მოცემულ შემთხვევაში არის π/4. ეს იმას არ ნიშნავს რომ ის ყოველთვის პირდად იქნება. დაუშვათ ერთი წამის შემდეგ შეიძლება ჩემი საჰერობორტი უფრო მაღლა ავიდეს და ახლობიტა იმ სიმაღლეზე და უკვე ჩემი მზერის მიმართულება იქნება შეხანაირი. ეს იქნება უკვე უფრო უფრო ნაკლებად מחვილი, აი ეს უფრო გაიზდება. შეზომის და აი მ გრადუსით გაიზდება ჩემი ალფა. તો ყოველთვის როდესაც ის მაღლა დაუშვდება, როცა ახ მოვა ჩემი საჰერობორტი, ბუნებრივია ჩემი მზერის მიმართულებას იქნება უფრო დიდი ვიდრე ალფა. მოცემ არის მოცმუმყისერ მომენტში ზერის მიმართულების მიერ შექმნილი კუთხემი წიზადებრთან რომელიც არის ალფა. დაგვივითით რომ ის იცვლება 0.2 უბრალოდ ის იზრდება 0.2 რადიანით თითოულ წამში. რადგან chimie-ს აღებული ყოველთვის მაგლამიდის, აქედან გამომდინარე, chimie ზერის მიმართულების მიერ შექმნილი კუთხემი წიზადებრთან იცვლება და იზრდება 0.2 მეათედი რადიანით წამში. და შემოვიდрем ყველაფერს უძდო d α dt ამ დროის მიმართ კუთხის ცვლილება რომელიც არის 0.2 რადიან წამში ანუ ყოველ წამში ის გაიზდება 0.2 რადიანით ასევე ვიცით დაშორება რომელიც არის 500 მეტრი და მაინტერესებს რა სიჩქარით და რა ინტენსივობით იზრდება დაშორება მოკლედ m(t)დან სახერო ბურთამდე ანუ მაინტერესებს ეს ტოლი არის dh DH DD ანუ H-ის ცვლილება დროის მიმართ. რისტოლია არის ის, მაინტერესებს. რადგანაც რისტოლია D-alpha DTC, რადგან მაინტერესებს რისტოლია არის DH DTC, ვუნებრივია მე შევდავა კავშირებ აი MRS DD-ს H-სა და alpha-ს. ათქმოვა უნდა ვიპოვო ძალიან მარტივად DH DTC. ამიტომ მოძებнул მარტოთ განსამგუთხედში და დაუგirdებ თუ ისი კუთხე მისი მოპირდაპირე გვერდი მაინტერესებს. ისტორია არის, მაგრამ მიმდებარე გვერდი ვიცი ისტორია. აქედან გამომდინარე, მე მინდა გავახსენოთ ერთ-ერთი ტრიგონომეტრიული პერსონაჟი - ტანგენსი და მოდი დავთქოლოთ, ისტორია არის ტანგენს ალფას. ტანგენს ალფა არის მოპირდაპირე კათეტის შეფარდება მიმდებარე კათეტთან, ანუ ამ შემთხვევაში ეს უდრის h-ის შეფარდებას ხუთასთან. ამიტომ ეს столба, შეგვიძლია გავაწარმოოთ ეს მმართ ანუ გავაწერ მო ტეს მიმართ ისევე როგორც ტანგენსი, ასევე გავაწერ მო ტეს მიმართ h-ის ხუთასთან შეფარდება. მაგრამ მე ვიცი რომ ტანგენსი წარმოებული ეს არისセკანის კვადრატ ალფასი. ვუდი აქ დავწერ რომ ტანგენს штрих ალфа, ანუ ესセკანის კვადრატ ალფას. აქ უნდა გამდროთ обас марცხენო მხარეს მივიღეセკანს ალფასიセკანის კვადრატ ალფასი, თუმცა შემცველია. ადગર მოსმული მოქვს ეს მიმართ გაწარმოება და მით უმეტეს ალფას შემცველი ტრიგონომეტრიული ფუნქციის გაავაწარმოოთ ეს მიმართ, ეს ყველაფერი არ არის დასესრული. ეს არის გარშე შემოძრავი ფუნქციის გაწარმოება მისი ცვლადის მიმართ. ანუ ტანგენს ალფა გაავაწარმოე, თქოეობა ალფას მიმართ, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა გამრავლო უკვე მასში მოთავსებული ცვლადის წარმოებულზე ტეს მიმართ. იმიტომ რომ ტანგენს ალფას ვაწარმოებ არა ალფას მიმართ არამედ ტანგენს ალფას ვაწარმოებ ტეს მიმართ ანუ საერთოდ სხვა სვლადის მიმართ ვაწარმოებ დროის მიმართ ვაწარმოებ კუთხეს აქედან გამომდინარე ეს არ იქნება პასუხი უბრალოდ ტანგენს ალფას ტეს მიმართ წარმოებულზე ეს იქნება და პასუხი ტანგენს ალფას ალფას მიმართ წარმოებულზე მაგრამ იგივე ერთულ გავიმეოროთ და პიორ ჯერ როდესაც ალფას შემო ფუნქციას ვაწარმოებთ t-ს მიმართ, უნდა გამოვიყენოთ ჯაჭვური გაწარმოების მეთოდი. ანუ გარე შემოძdrawable ფუნქცია გავაწარმოე თავისი ცვალდის მიმართ, რომელსაც ვამრავლობ უკვე ალფას წარმოებულზე t-ს მიმართ. ანუ ეს ყველაფერი გამრავლდება d ალფა d t-ზე. და სწორედ ეს ნამრავლი არის პასუხი ჩვენს d d t-ზე. ანუ თობის მარცხენა მხარე ნუ მარტივდება ამ სახეში. რომელი შემიძლია სწωσეთებით უფრო განგიურჩოთ და დავწერო რომ პირველ რიგში გავაწერმოე ტანგენს ალფა ანუ ვიპოვე დ ტანგენს ალფა დ ალფა ანუ ალფას მნიშვნელობა გავაწერმოვი ტანგენსი რის შედეგადაც თვითონ ალფა გავაწერმოე ტ-ს მნიშვნელობა მაგრამ მოდი ფერს ფერს შევინარჩუნებ აი საເລ პაქტობროც სიტყვიეროდ მოთხრობილი გაწარმოების ჯაჭური მეთოდი, ესე იგი ალფა დავაწარმოეთ ეს მიმართ. და ასოციაციურად უფრო კარგად უნდა დავემახსოვროთ, რას ნიშნავს ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი იგივეა, რაც მოგეთ მარსალის მიღებული გამოსახულება შემიძლია უხეშად წარმოვიდგინო, რომ დე ალფები გადაუკვეცეთ და ამრჩა უკვე დე ტანგენს ალფასი დე ეს მიმართ, რომელიც არის იგივე, რაც AES თანამომრავლე. მოკლედ ეს არトゥისი კარგი თ თომი არის და არトゥისი ჭეშმარიტი ეს უხეშად გითხარით რომ ასოციაციურად დაიმახსოვრეთ ეს იმას არ ნიშნავს რომ თქვენ გაქვთ ახ ახეკვეცის უბრალოდ წარმოგიდგენთ რომ ეს ყველაფერი რო გადაგაკვეცოთ кръწება ზუსტად იგივეა რაც მოცემული გაქვთ თავში ანუ ტანგენს ალფას წარმოებული ტეს მიმართ ზუსტად იგივეა რაც ეს და შეგიძლიათ აი ამით დაიმახსოვროთ რომ ტანგენს ალფას წარმოებული ტეს მიმართ იგივეა რაც მოცემული გამოსახულება ძალიან ბევრი პარაკი ამ თ თფერს ამით ამოდი გადავიდეთ გადავინახოთ წين აი თან გამვლენალი ტანგენს ალფას წარმოებული წესმა რა თუ გვიცირი სტოლი ეს არის სკან squared ალფასთან და დე ალფას ეს გამრავვული მაგრამ ყველაზე საინტერესო რა ხდება მეორე მახასიათებლის მეორე მახასიათი მოცემული მაქვს 1 მე500 გამვლებული h ზ ამიტომ შემიძლია 1500-თან შევარდებ პირდაპირ გარეთ გამოვიტანო აი ეს 1 მე500 გამვლებული dh dt-ზე ხოლო dh dT არის უბრალოდ ის, რასაც მე ვეძებ. 아무튼 ძალიან კარგია, რომ ის შემცველი ასე ვთქვათ, გამოსახულება მაქვს და გადმოვიცაროთ მოკდა ეს ტოლობა. ძალიან ბევრი რამე დავჭღებნე აქ, ძალიან ბევრი რამე ველაპარაკე, მაგრამ ძალიან გადავტვიrcა ნახაზი ამასთან ორი, 아무튼 გადმოვიცრ. ტობის მარცხენა მხარე გამიმარტივდა და დამრჩა secans კვადრატ ალფა გამრავლებული d ალფა dt-ზე რომელიც უდრის რას? 1 მეხუთასედი науровлебули dhdt dh dt ერთადერთი უცნობი რეალურად აქ მაქვს dhdt ამიტომ ის დავწერე განცხვებული ფერით მაგრამ მოდი ახლა დავფიქრდეთ dαdt ძალიან კარგი ადგილებში სიტოლის არის dαdt ეს არის 0.2 მეათედი იმიტომ რომ მოცემული გამოსახულება უნდა მოვარგო ჩემს ისერ სიტუაციას ეს არის კადრი რომელიც არის დაფიქსირებული და მოცემულ კადრში რაც ხდება ეს მონაცემი უნდა მოუკრიბო რომ ვიპო მოცემულ კადში რ ინტენსივრიტას სიხშირით იზრდება h-ში ანუ დაშორება dhdt-ით ამიტომაც მომცემო ისერ მომენტში და რა ზოგადად იმ დრო ზოგადად მას ვერს დაავადინე შეიძლება თანაბარ რაციხერებადი მოძრაოს მომან შეიძლება თანაბარ შინელებადი მოძრაოს ამიტომ ხოლ და მხოლოდ განვიხელავ მოცემულ ისერ მომენტში h-ის ცვლებასაც მომცემულ ისერ მომენტში ალფას ცვლებასაც და ასე შემდეგ А когда гамминер ди альфа dt есть их момент, естьер момент, у которого есть 0.2 радиани в тамши, но вицитуар риситулиа дис секанс квадрат альфа. Альфа рибу не привиа в пи ме4, но риситулиа секанс. Да, следовательно, секанс квадрат альфа риситулиа, это есть шефардеба косинус квадрат альфа. Оно есть шефардеба косинус ალფა რონული კვადრატში აი მაცახულებასთან ხოლო კოსინუს ალფასი ანუ კოსინუს პ მეოთხედისა ეს არის ფესვი 2 ორთან ხოლო შესაძლოა რომდესაც ავა კვადრატში მექნება 2-ის 4-დან შეფარდება ანუ ეს არის 1/2 ხოლო როდესაც 1 1/2-ზე იყოს აღწეობა ნებრებია 2 ამიტომ ფაქტობრივადセკანს კვადრატ ალფასი გამომივიდა 2-ის ტოლი ხოლო როდესაც 2 გამრავლდება 0.4, 10-დან 4-მდე, ანუ 0.4. ტობის მარცხენა მხარეს თლინად გამომარტივ და რომელიც უდრის 1.500 ჯერ DHT-ს, ვუდი ამ დავწერო ცოტა სწაფერით. DHT-ს. ხო, საბოლოო ჯამში უკვე დავწერო რომ DHT როგორც იქნა ყოფილია 0.4-ის შეფარდება 1.500-ზე. შემიძლია 0.4 დავწერო როგორც 4/10 და ნოლები შევკვეცო убрал 4 გავყე 50-ზე, უბრალოდ 4 გავყე 1.50-ზე, ანუ 4 გამრავლებო ფაქტობრივად 50-ზე და მექნება 200. და გავმივიდროთ DHDT = 200, რაც იმას ნიშნავს, რომ მოცემულ ისერ მომენტში სიმაღლე ცვლობა დროის მიმართ ყოფილა 200 მეტრი წუთში. კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ საუბარია მოცმუმის ისერ მომენტზე, იმიტომ შეიძლება, ჩემმა საჰერობორტმა მოძრაობა თანაბარ შეიძლება თანაბარ შეიძლება და იდეალურად თანაბრად, მაგრამ მე ამას საერთოდ ვერ დავასკვირებ, იმიტომ რომ ეს ძალიან არაპროგნოზირებადია. მე მარტო ვიცი რა ხდება აი ამ კადში. აქეთენ გავამდინარე პასუხის, იქნება, თქმოუნდა პასუხის აღწეს მოცმუმ კადში, ხოლმე და ხოლმე მოცმუმის ისერ მომენტს რომელიც არის 200 მეტრი წუთში. ეს არის DHTT, ანუ სიმაღლის ცვლილება დროის მიმართ. tildeu ututshi es ari 200 metri zutshi